Revaz Merabishvili, Gheorghe Kasrashvili da Guram Partsakhashvili Finansta Saministros Sagamoziobos Amsakhuris Tanamshrobleba Dghis 12 Saatisatvis daagaves. Akhaltsikhis Municipalitetis Infrastrukturis Gamitarebis Samsakhuris Specialistebs Gamoziyeba Samsakhureobrivi Uplebamosilebis Gadameteba Samsakhureobriv Siqalbesa da Sakhamtsipo Byudjetidan Gamoqopili Didi Odenobit Tanxebis Mitvisebas Edaveba. Rogorts Metsxri Arxtan Advokati Ganmartas Kasrashvili da Merabishvili Tsinastari Daagavebis Izolatorshi Imqopebian, Tumtsa Mat Ofitsialurad Brali Gerard Tsardgeniat. Irakli Zimadze ambops from Dak our Bulbi Bras Arahiareben. La Chehba Samshe Ostamertes director Skuram Partsakhashvilis Romelsats Gamoziyeba aseve didi odenebit tankhebis mitvisebas edaveba Metsxrelkhis informatsiit advokati qavs tumtsa misi akhloblebi dakavebis detalebze ar saubroben. Valdebis kharis gasagunat tkva rom ese khelis aghebit adamianebis dakaveba imitrom tkveni survilebi sheisrulot chota ukherkhulia. Საბრძოლველი ალბათ ამ საქმესთან დაკავშირებით რა თქმა უნდა სხვა რა საბრძოლველი გვაქვს წინა გვაქვს ახლა დღონიზებაზე შევეცდებით რომ აღნიშნული პიროვნებების სახე მათი დანაშაულისთან მიმართებაში სიმძიმე ან მათი პიროვნებები დავადასტუროთ სასამართლოში რაღაცებს აკეთებდა ხომ და არ ვიცი მე დაწვრილი მისი კომპანიის შესახებ არ ხელი არ იცი მეურვე ძალიან კაი პიროვნება არის გადასარები მეუღლე ყავს გადასარები შუა გაჭირება რამე გვაქვს რამე შემოგომა იცი ძალიან უმეტესად თბილისში არიან აქ არ არიან რატომ არის დაკავშირებული? არ ვიცი, არაფერი ჯერ. არაფერი არ იცი. საერთოდ ადვოკატი თუ ყავს უკვე თუ ერთ საუბრა ადვოკატს და ვინ არის ხოლმე? არ ვიცი, არაფერი გენცვალი, გასულები არიან და ჯერ ამბავი არ მოუტანიათ. Დღესვე ახალციხის მუნიციპალიტეტის ინფრასტრუქტურის განვითარების სამსახურის სპეციალისტების დაკავებიდან რამდენიმე საათში სპეციალური განცხადება ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმაც გაავრცელა, სადაც საუბარი გამოძიების მიერ წაყენებულ ბრალდებაზეა. განცხადებაში ნათქვამია, რომ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის ინფრასტრუქტურის სამსახურის თანამშრომლებმა მიიღება ჩაბარებისა და შესრულებული სამუშაოების აქტების ყალბი მონაცემები შეადგინეს, რის საფუძველზეც სახურავების გადახურვისას შესრულებულ იქნა 94.800 ლარი სამუშაოები და დაკავებულების მხრიდან მითვისებული იქნა 33.400 ლარი. გამოძიებით დადგენილია, რომ 2013 წლის 17 ივლისს ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მიერ გამოცხადებულ ელექტრონულ ტენდერში ქალაქ ახალციხეში საცხოვრებელი კორპუსის სახურავების სარემონტო სამუშაოების შესრულებაზე გამარჯვებულად გამოცხადდა ШПС სამცხე 21. ტენდერის პირობების თანახმად შესრულებულ სამუშაოზე კონტროლი ევალებოდა ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის ინფრასტრუქტურის განყოფილების სპეციალისტებს. Revaz Merabishvilisა და Gheorghe Kasrashvilis, რომლებმაც შეადგინეს ყალბი მონაცემების ამსახველი სამუშაოების აქტები, სადაც არ იქნა ასახული შესრულებული სამუშაოების შესახებ რეალური მონაცემები, რომლის საფუძველზეც შესრულებულად ნაჩვენები იქნა 94.800 ლარი სამუშაოები, ხოლო ფაქტობრივად კი საწარმოს დირექტორის გურამ ფარცახაშვილის მიერ მითვისებული იქნა 33.400 ლარი. Revaz Merabishvili, Gheorghe Kasrashvili და Guram Partsakhashvili 10 აპრილს პროკურატურაში დაკითხვაზეც იმყოფებოდნენ. Advokat Irakli Bardzimadzis თქმით, პროკურატურას მათთან კითხვები 3 აპრილს ჩატარებული ბრიფინგის გარშემო ჰქონდა, სადაც Merabishvili საფინანსო საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებს ზეწოლას შეადანაშაულებს. ბრიფინგი ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის ინიციატივით გაიმართა. რა გახდა გამგეობის თანამშრომლების დაკავების მიზეზი საკრებულოს თავმჯდომარისათვის უცნობია. ოლექსანდროშვილი კომენტარის გაკეთებას ადვოკატთან გასაუბრების შემდეგ აპირებს. მე მაქვს მხოლოდ ის ინფორმაცია, რომ ბატონი რევაზ მერაბიშვილი და ბატონი გია ქასრაშვილი საფინანსო პოლიციამ წაიყვანა. ეს დაკავება თუ დროები დაკითხვაზე არის ან წაყვანილი, არ ვიცი ნამდვილად, მე ეს ინფორმაცია არ მაქვს ამ ეტაპზე. Da, როგორც კი მივიღებ შესაბამის ინფორმაციას, თავისთავად ცხადია მეც შემსკომიტას მოხსენ. Ადვოკატ ირაკლი ბარძიმაძის ინფორმაციით საფინანსო საგამოძიებო სამსახური რევაზ მერაბიშვილს, გიორგი ქასრაშვილსა და გურამ ფარცახაშვილს ბრალს 48 საათის განმავლობაში წარუდგენს. 72 საათში კი ახალციხის რაიონული სასამართლო დაკავებულებს აღმკვეთ ღონისძიებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას გააცნობს. ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის ინფრასტრუქტურის სამსახურის სპეციალისტების მიმართ გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 33-41 და 182 მუხლით მიმდინარეობს, რაც სასჯელის სახით 7-დან 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთას გულისხმობს.